ოუ, რაში სტრაფიკო აქ მოგისალმთ გერბებო მე უბრალოდ ნუბი ისალის random rumble-ში მოკლედ თამაში ყოველთვის გიჩნდება სხვადასხვა ძალები და უნდა დავამარცხოთ მოწინააღმდეგეები ამ სხვადასხვა ძალებით. ეხა ის მაგ Minecraft-ის თვალიმა ესე შორს შემილი გადავაგდო, აბა ამა თუ ის ვაიმე მომძდოს რაღაცით რამე დაკუნჭირდება. ის რა არის? ის რაღაც ჯოჯოსი ლითია მგონი? კიდე ოპ ფეხით ოტრიალებ სახის უნგებთ ყველას. ოპ მოკეთა თუ მოგიწევთ ვიდეო ლაიკები არ გავიწყდებოთ არხის გამოწერაში, შემდეგ თუ იცოდეთ ამ თამაშის შესახებ და კომენტარით აუცილებლად გონია რომ ბერმა იცოდა. ეხლა კიდე სხვა ძალები გვაქვს, აი ესე ცოდა ვაჭერთ. ვატ ის მოკინი რა არის ვაფშე? აბა რა ვსო? ვაჰ ვაჰ შემიკე ახლოს მივიდი. ოპა. მაგრამ ძალიან ცოტა სურწყავს, კაი ორიენი თავშები. ოპა, მოდი აქ, გირტყავ ვარსკლავინ. ოპა, მამას რაღაცა მაგნიტი აქვს. კაი, მესამე რაშება. რაღაცა გააჩინა. ჩემი თავი გააჩინა, დიდი თავი, ცეთ ახტა. ჩემი კლონი გააჩინა რაღაცნაირად. კარგი, ახალი რაღაცები, აბა მესამეზე რა არის? ო! აი, ეს ვიღაცა სხვა შება, სიცოცხლის მომატება, კანგარია. ესა შება. გაყინო. აა, ტინტი ჩამოაგდე. ერთიანზე? მალი მაქვს უბრალოდ. არა! ვის რა გააკეთა? რა მაგარი ანიმაცია იყო. მოდი აქ. შენ აზი არ ხავისთან გაკსაკმე. ოპა! შემი განადგურა. ესე სიცხლე გვინდა. არა, ეს სიცხლე აღარა მაქვს. აუ, არა. რა მიქნის? ხუთიანზე რა არის? ის არის. ის არის. ვიხატავები. ტინტი ჩამოვაგდე მაინც, არა ვეღარ მოვასწარი. აუ ძალიან მაგარი იყო ის ხმალი, ძალიან მაგარი რაღაცა იყო. აბა ეხლა რა გვაქვს? ფანქარი გვაქვს. უბრალოდ ვურტყავ ფანქრის. გონი ეგ არის. მე მეორეზე რა გვაქვს? ერთი ისა. აუ ეს სულით უბრალოდ. მოუნიშნე რაღაცნაირად. რაღაცა ნიშნავ, მაგრამ ისთვის ნიშნავ. კაი ფანქარი გავაგზავნოთ. მესამე ტროლფეისი აშება. ო! ახლოს ის იქნება ტროლკაცად გადავიგეცი. და აუ დიდი ჩაქუჩი მაქვს. აუ მომკლე ის ხანდა, მაგარი ძალა იყვარა და. აუ ეს წითელი რაღაცა რა უბედურება. კაი ახალი ძალები გვაქვს 4-ზე რაღაც ფეხზე დიდი ფეხზე ძველები. და ჩქარი ხდები. ეს არის 5. კაი ისე ვიზავიყენოთ. ისა. როთი ეს ი ხურგედო ფარია მოკლათ მოკალი ქილების აუდინობები გვიწერია total kill-ი ამ რაუნდში და საერთო ჯამში ამ დენკილები ეგენიც არის ცალსაკი რაუნდები ეს იგი კაი ო აჰ ფარი მაგ რა რამე სხვა მიდა ის რა არის მე გადავიქეცი ოქრო თუ იმ არა მგონი იმ რამაგი რაღაცა აქვს რაღაც არენას ჩითავს ვაი ესე შევა ო და მაგარია მეორე დანები რაღაცა. ოპა, დანები გადაარჯო. დავიდა. ჭიაპს, აუ იქ არა იქ მინდა. ხოპ, ხოპ. ოპ, აუ გადაურჩით. ეს შილდია? კი. თუ პასაციე წხლი. აა, უფრო მეტი შეცხი გამომიმატა. ესა ეს გრავიტი ისა ყველაზე ნებილობა. ში შეშებ. ში საგედა. აუ პროსტე დადგილეს გასტერებში მაგ. აუ ვადი ქედი ქედი ქი გავიქეცით. მეც მაქ იგძალა. ხა. ის რა მოხდა? ჩემში შემოვიყვანე? უკალი. ოხ. ბია ქაوار. რეალში მეჯობ. კაი დანები ვესროლ. ჩკაპ ჩკაპ. აუ აბაცილი. ჩკაპ ჩკაპ. ოპა მოუკალი. გონი. ჩკაპ ჩკაპ. ჩკაპ ჩკაპ. აუ ის მინდა ის მინდა მოკლა. აუ რესტორა თუ მისდე 9 კილი მაქვს უკვე. შეიძლება თუ მოიხედე. აი ეგ აქ იქნება. აუ არა. წინა სწორნა დავუხედრო. ვერ დავუხედრე. მოდი აქ. აუ ის მე ვერ დავდივარ ის რაღაცა დადიოდა. ოპ.
ეგარი ორი მოკალი მგონი? არა, ერთი. ესეც მე 11 კილი. ტანკითარი ვიღაც, აუ, რამდენი ხანი გავძელი ამ ძალაზე? არა და ყველაზე ნუბობა არის. აუ, შე, მორჩა, მორჩა ამ ძალაზე გაჩერება. არა, 5 სიცხლე კიდე მო. კიდე შემიძლია. კიდე ჩაყავ. ურაგა მიკეთა. ჩამაგდე და გადამისროლა. ეს არის ზაპ. ოპ. ის ნუბობარ. კაი, მეორე ესე რა გვაქვს? ოპ. ვა! გაყინა. ცხარე დოლი. ო! ერთა, პროსტა ჩქარი ვარ. იუი. ვა! ე, ვინ ამწია ჰაერში? ისა შვება. ტელეპორტი, კაი. ისე არის, ცეკვავს, რატო ცეკვა? აუ, ჩემი კაი, ეს რა დააგდეს, ე? ერორი მოხდა, დინოზავრსა ჩემს ვიღაცა. ისე ახალი? ო! ბეჯოს აღაცაა. ძგიო. ე, მანქანეთ გადაიცა. დავიდა. ჯუჯუ, დაარტყი. აუ, ვერავისე ურტყო. იმე მოდი თქცემოდ. ჯოჯო თიმინე ქცემ. ისე არის. ჰალი შემიტრია ვიღაც. კაი, მეორე გამოვიყენოთ. ცეცხლოვანი ბურთი, მაგრამ არასწორად ისურის. მიდი. ოპა, მესამე რაგვა. ჩემუდან ცდებთ. იმ? რა ხდება? დასრულდა? აა, და ამან გაიმარჯა, ყველაზე მეტი ქილი ამას ქონდა. აჰა, მე რო შევით აქ. რაღაცა ფული მოვიგეთ კიდე. კლოუნის ის გვაქვს. და ინტერესო ყველა სხვა რაღაცები აქვს ახლა. კომპიუტერს უნდა შედე? არა. მეორე საფულზე რა ხდება, აბა? მას და ველოდებით ხა, 10 წამში დაიწყება როგორ ჩანს. ვაი, სარ. ვერაფერი. ე, უბი არის რაღაც. ვერავიღე. ოპა, სამი მოპი გამოჩდა. მოდი ბიკინი ბოტომი ავიჩიოთ. ბიკინი ბოტომ. ყველა მაგას აირჩევთ ალბათ. ის ახალია მე. ო, იგივე ადგილზეა, ნუ ბაბარი რა. ვათი უძევართ. თუ სხვა არის, აი სხვა ადგილი. ოპა. ვა, ეს ჩემი ხმალი შვება? უკავი რაღაცა მოუკალით უკვე? გაყინოა. გაყინო გვინდა. ო, ვა, რაღაცები უსროლე. ის გიუი არ ვერაფერს შვები? არა, პოსტა ჩქარა დავდივა. ვისაინა მისინი ამ შვებია, მე აქ დავუწევი, დავისენე ფრემიუმი. აბარ მოჩით. აუ, მოიცებე ამცალი შემთხვევის. ოახ, ჩემი კაი. ეს რა გვიქნის? რა უშავს? ეხლა ხალძალეს მიიღე. სელფ დოკუ. ისე არის, პომპი ვარ. აა, წინ ვისწრი რაღაცნაირად. არა, ფეთქდები და მეც ფეთქდები და ისინიც ფეთქდები. აუ, სადამდე გადავა? აუ, იქ აღარავინა იმ დინოზავრმა ისე უკნა. აუ, ის მანქანა გახდა. გადავიდეთ. ბუმა. ჩაუგდეთ კიდე. ჩემთან ნუ მოდი ხართ. ესე არის. აუ, ეს მეხუთე სუც. ე. ის გიო. შევთქილეთ. აფეთქება. აუ, ამასაც ეგძალარ. ე, ამას ნახე რა, მაგარი რაღაც ქონდა კიდე. მიდი, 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 ვინმე მოკლათ. ჯერ ერთი კაცი მყავს მოკლული. აი, ეს გოგო გვინდა. წინასწარ ვერ დავუხედრე. მიდი, მიდი, მიდი. აუ, რა ცუდი ძალა მაქვს. ისევ ჯობია თავი ავიფითქო. ისევ მოკალი ეგრე თავის აფეთქები. მოდი ჯაკა. აი, ქერე. მეც მოკვდა ვერავინ მოკალი. კიდევ ახალი ძალები, სტოპი. სტოპ, სტოპ, სტოპ. ოა! ნუ ხირას უტყავს. ბა! ბა! გაჩერდი. გაჩერდი, მართლა. გაჩერდი სამბავია. ოა, რაღაც ძალიან ძლიერია. ისე დარცები ჩქარჩქარი. ოპა. ოა, ვიღაცა კედელი ამოაშენა. ისე უბიდურება. დაწახვიდი. მე ხატავ, მე აქ რა ხდება ვაფშე?
emergency აუ გადა ვერ დაtildeს გაგვეჩინა ყველა ოპა სტოპი ბუმ ბუმ აუ ჩავიდე კიდე ვიღაც ეს ნაურტოს ძალა არ გქონია რამდენია 4 ხილი მაქვს უკვე დარცი სადა მომძებს დარცები ურტყას შორიდან ო გაიქცა გაიქცა ბამ აუ შენი პრიმაგერი გაი ავედით ისევ შეგვიძლია ეს დავლიოთ და ურტყა სტოპები ბამ კიდე მოკალე ვიღაც ორი მოკალე პიდაპი ეს რა არის ვინ არის ვინ მე არის თუ ბოტები არიან ოხჩი კიდე მოკალე ვიმე ვერავი აი ხახალი ძალოგ ექნება შო კი რა მე ჯობა გვინდა რა ეს რა არის შავი ხმალი ეს თვითონაც მოკალი აუ რაღაც ისეთები მოხდა ვერ გავიგე ვერ ერთი კაცი მოკალით მეურეზე ვარ აუ ვიღაც 14 კილია გამბავი ის რა არის მე ვქნი არა რელოდია კიდე კონფიდენცია იმას ნოკია ზვეგა ვა ტელეპორტი შო რა მეშვა არაფერი ო ხალკის ხელები ბამ მოდი აკაში ობა გადავისროლე ის გინდა ბრატ აუ ის მაინტერესებს რა სოკეთებ არა დინოზავრი მაგარი უბედურება ვისი ეს დინოზავრი ვისი დინოზავრია ოპა ის გოგო მოკალი მგონი როკილი გო ეს უნდა ჩემია აი მოდი ჩაკა არა კადორში ის ასაკეთებს ვერ დავამღამე მოდი ჩაკ ერთი ე მინუსებში წავიდა ეს ბოტია მგონი პროსტა რა ტროფე ისეთ იქცევა გადავში ოპა მოდი აქ მიკა 1-9 ქილი მაქვს უკვე როდის ავიღე 10 ოპა ვიწევი 5 ქილი დამჩა და პირველზე გავა აუ გამოგიძახი მიკა გაგვიყვანე აუ ამას მაგარია კონფიდენს ნეტარას აკეთებს ეს არის ქოს ურტყო პროსტა აა შორნა ვის რქვებს ე პრინაუს ო ეს ამი უკნეს აბა ამეშები ვა დაარჭო ძის დაარჭო პიდაპი აიღო და გადააგო წინასე ვიღაცა მხო გამიკეთე ეგეთი აუ კიდე აქა ვარტ გუკე გავწოს ხი ოპა ეს ტელეპორტი არ გვინდა ოპა ჩურიკენები ისროლთ არა აუ ძალიან ცუდი ძალა მაქვს კიდე ბანანი ნაშება მახეებს ალაგებს გონი მახები დავალაგეთ აბა დავარდა ბანანი მოკალი მგონი ბანანი ხო აუ ბანანი ძალიან ძლიერი რაღაცაა ხობა აა გამიგრესა ჩემი ბანანებზე მოკვდნენ რა გაიარო ბანანზე კაი მგონი ვიღაცა გაიარა კიდე ესე არის ვატ ის ძა მაგარი ხმალია ოპა რაღაცა მოდი აქ ეს ამის მოკლა რატომ მაქვს მისიათ ჩემიკა ისე ცხელი მოიმატა მოდი აქ აუ წინდა რტყმა ყოფილა უბრალოდ გაი დავიწევი მაინც მოდი აქ არა ვინ მეჩხუბება ყველა შეშინია მოდი აქ მებრძოლე არ გაიქცე ნუ გამიბიხა თუ მაგარი ხარ ძმა ნუ გარბიხა აუ ხა მე გამიქცე არა ვარ მაგარი არიტენება აჰ ჩემი კი რა ჩაცხობილი მომენტი იყო ეს ნაირად მოემუნდა ჩხუბა მე თან ისეთი იარაღი მქონდა ვერ გავიქცეოდი წესივრად ხო აუ ყველა ხა გაჩდა რა მოხდა ის არის რაღაცა ბომბი ჩამოვიდა მგონი რა მოხდა აუ გადავ მეოთხესე ჩამოვედი და იმას 23 ქილი აქვს უკვე პირველზე ვინც იყო ჩეთირია ჩი ისე შევა
აი თავი მიმყავს რაღაც. თავს ურტყავ შორს. რაღაც ეგეთი ამბავი. აი მოდი და სიცხლე მომიმატე. იგი ეგარი. მაგრამ ის არ მაქვს. და ფიგები არ მაქვს, დავსრიალებ და ბოლო. ეუბა ვიღაცა მოკალით. შეო დასუნდა. ხახო მოკიდე ესე თამაში იყო თუ მოგიცოთ ლაიქები არ გავისყებათ. ამ გოგო მოიგო ეხა 22-23 კაცი მოკლა. შეხვდებით ჩემ ვიდეოებში. ნახვამდის. წინა ვიდეოები ნახეთ აუცილებლად გვერდებში რვა.